4 შევიდა პარდესის ბაღში. პარდესი ეს არის ისა საბოთხე, ნუ ებრაული იგავია. პირველი შევიდა და მოკვდა, მეორე შევიდა და გაგიჟდა, მესამე შევიდა და ახალი მოძღვრების გურუ გახდა, მეოთხე რაბი აკივა შევიდა და გამოვიდა მშვიდობით. აი მეოთხე გვჭირდება ჩვენ. ცაში ტანკისტები ყველამ ვიცით, გაფრენები, ესენი ისე ყველაფრით შეიძლება ზეცა განიცადო, მაგრამ მთავარი რა არის? დაამიწე აქ, აი ესო თქვა. ერთში არ არის ეს ყველაფერი მიმყვანი იყო ამ გაგებამდე, რომ ღმერთის სიცოცხლე მატერიაში მოვიდა, ხორცში აქ დადის ფეხით, მიწას არ შორდება. სიყვარული არის ის, რომელიც ყოველდღიურ ურთიერთობაში იღვრება. ეს არ არის რაღაცა, რომ ვიღაცას უთხრა, რომ შენ ცაში ცხოვრობდი, საიქ იესო არსად არავის არ უშვებს, არც იქ, არც იქ, არც იქ. ლაზარეს აღდგინება. 4 დღეს მკვდარია ლაზარე. მიდის საფლავთან და ამბობს, ლოდი გადააგორეთ. მართეობრივა უფალო 4 დღეს მკვდარია. ყარს უკვე, ხო ასეა იქ ახლა სიცხე და რაღაცა იციან გამოცდილებით თუ იქ არის. ჩვენთან როგორ არის, იგივე არ არის, ეკლესია ნელ-ნელა სად გადავიდა და ყველაფერი გადავიტანე, საიქ მამულები გვაქვს იქ. აქ რას ვაკეთე, აქ ვაკეთე იმისთვის, რომ ეს ზიარება, ასარება, ეს ერთგვარად თითქოს ერთგვარი ესეთი რაღაცებია, კეთებები, რომლითაც იქ ვსხონდები და აი ეს უკვე დეგრადაცია. ზუსტად ამის წინააღმდეგ მოდის ქრისტე, რომ შენ იმიტომ კი არ აკეთებ ამებს, რომ მერე იქ სხონდე. იქ და აქ პირობითია. შენ ამებ ცხოვრობ, იმიტომ რომ ეს წუთისოფელი 64 აქ იყო დედამიწაზე, რომ როცა გაასწორებ მიდგომას ცხოვრების მიმართ, როცა სწორად შეიცნობ საკუთარ ბუნებას, ჩვენი ურთიერთობები უკვე წუთისოფლის, ანუ ჯუჯოხეთის მიმიდან ფენიდან აი ურთიერთობა და ბადეს ეძახის ამას რუსთაველი, აი ესეთ შექმნი გადაეწყო 64-სეულ, ანუ თურმე რა ყოფილა მაშინ ჩვენი ცხოვრება და წუთისოფელი? არასწორად გაგებული 64, დამახინჯებული არაფუნქციური მიდგომა ცხოვრების მიმართ, რომელიც ყოველთვის აქ და ახლა და მოუკლებად, არსად არ წასვლა. ესე იგი რა გვჭირდება? გონს მოსვლა, რომ ჩვენში ბალანსს, როგორც კი მე ჩემში აღვადგენ, მე ვარ უკვე, აი როგორ პაპაი ოქრო მე ვარ, არანაირი 64 ჩვენ გარეთ არ არის უკვე. ესეც ბავშვობა იყო და დიდ რაღაცა ცნობიერებას მივადეგი, სადაც უნდა მოხდეს, აი როგორ ბავშვი გადადის კაცობაში. აი ტრანსფორმირება, ხელახალი გაგება, რომ მთლიანდებაც სადამიწა, რომ ეს ეორი არ არის, რომ ღმერთი მოუკლებლად და 64-ს მოუკლებლად ყოველთვის აქ არის. მეტანოია ნიშნავს გონების შესვლას, აი აზროვნების დამოკიდებული შეცვლას, რაც აქამდე გქონდა. სინანულს გულისხმობ. დიახ, სინანული ესა, სინანული ის არ არის ახლა ბუზი მოკალი და მამა მაპატია და წყალი გადამზადა. სინანულად. გაზე 180 გრადუსით შემოbrulება დამოკიდებულების და კვანტური ფიზიკაც ამას გეუბნება, რომ შენ რასაც ხედავ, ის რეალობა არ არის, შენ მოდელირებას აკეთებ, ასე რომ სამყარო კი არ შეცვალო, ეს შეცვალე მიდგომა და სამყარო შეცვლი. ეს უკვე ფიზიკაა. ეს უკვე მეცნიერებაა, რომელზეც ქრისტე ისედაც ამბობდა ადრე.